ჩვენ ახლა ვიმყოფებით რესტორან ქვევრში, განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო რესტორან ქვევრს და მის დამფუძნებელს, არაჩვეულებრივ სოხუმელს ლაშა ბასლაძეს, რომელიც ნებისმიერ წარმოწყებაში ჩვენ გვერდით არის. ეს არის რესტორან ქვევრის და აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის ერთობლივი პროექტი და დიდ იმედს ვიტოვებთ ის კერძები, რაც ქვევრში მომზადდება. ძალიან მალე შესაძლებლობა გვექნება, რომ უშუალოდ აფხაზეთში მოვამზადოთ. და რა თქმა უნდა, სანამ აფხაზეთში მოვამზადებთ, იმედია, რომ ძალიან მალე თქვენ სამზარეულოშიც დაიწყებთ მზადებას. დღევანდელი გადაცემის პირველი სტუმარი, რა თქმა უნდა, რესტორან ქვევრის შეფსარეული ამირან ლომიძე არის. მადლობა ამირან მასპინძლობისთვის და სტუმრობისთვის. ცოტა ვღელავ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვეული ვარ. მაინც კულინარიულ თემასთან პირველად მაქვს შეხება და მით უმეტეს, როდესაც ესეთი საპასუხისგებლოა, ხო? ბევრმა არ იცის, ხშირ შემთხვევაში გვერევა ხოლმე ერთმანეთში აფხაზური, მეგრული კერძები და ამიტომ მეც ჩემებური ღელვა ახლავს პირველ ამ გადაცემას. დაინტერესო, როგორი არის თქვენი დამოკიდებულება მეგრულ და აფხაზურ კერძებთან და რომელი კერძი გიყვართ ყველაზე მეტად? და რომელი გამოგდით, როგორ ფიქრობთ, რომელი გამოგდით ყველაზე კარგად? რაც შეეხება მეგრულ აფხაზური კერძების ჩემთვის გემოვნულ თვისებებს, ანუ პირველ რიგში, ვაყენებ წინ გებჟალიას და შემდეგ უკვე ელარჯია ჩემთვის ეს ყველაზე საყვარელი კერძი. თუმცა არც ერთ კერძს უკან არ ვწევ, ყველა გემრიელია, მაგრამ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ესეა რა. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენ გადაცემას, სადაც ჩვენ ვამზადებთ ძირძი, ეს არის соуსი, ასე ვთქვათ, ცივი соуსია, რომელიც ძალიან უხდება ელარჯსაც, ღომს, ჭათან არის ძალიან გემრიელი. და ასე შემდეგ ნებისმიერ, ანუ მეგრული აფხაზური კერძები. გემოვნების საკითხი, მაგრამ ძირითადად ამ სამ კერძთან. კი ბატონო. სხვათა შორის დავიწყოთ მზადება და ეხლა თან ვიტყვი სანამ მზადებას დავიწყოთ. ძალიან გამიხარდა, როდესაც ეს კერძი შემოვთავაზეთ, იმიტომ რომ ჩემთან ოჯახში ძალიან ხშირად კეთდება. დედაჩემი აკეთებს, ძალიან მიყვარს და უმეტესად მეც, რა თქმა უნდა, სხვა კერძთან ერთად არ მივირთმევ, ღომთან და მჭადთან. ძალიან გრილი, სასიამოვნო, აი სწორად ახსენეთ, იმიტომ რომ ესეთი მძიმე ჰაეროვანი соуსია, ნამდვილად, რაც კი ყველაფერს უხდება და დავიწყოთ მზადება. მე პირველად მომზადებ და ამიტომ კარგი, დავიწყოთ. ან ინგრედიენტები, კი ბატონო. ეს არის მაწონი, აუცილებლად ძალიან მაწონი. კი ბატონო. შემდეგ მწვანე კინძი, მწვანე ხახვი. დაგრიგილი ციცაკა გემოვნების მიხედვით, იმიტომ რომ აჯიკაც უნდა მიწოთ ცოტა შიგნით მეგრული, ამიტომ ძალიან არ დაგვიზარდეს. ნუ ცოტა გემოვნები, გემოვნური ჩვენი გემოვნები, რა თქმა უნდა, მარილი გემოვნებით, ნიორი გემოვნებით, ყვითელი ყვავილი. თან ძალიან მარტივი მოსამზადებელია, როგორც უყურებ, ხო? და კვერცხი, ალბათ ეს უკვე მოხარშული. დიახ. მოხარშული კვერცხი, მაგას უკვე ბოლოს გაჩვენებთ. კი ბატონო. მაწონი ალბათ მეტი ცხიმიანობა რო აქვს, ხო? ესეთი მაწონი უნდა იყოს. მოდი ხა დავიწყოთ, გავიყოთ მწვანილები, რომ ჩხუბი არ მოგვიდეს. ხო, ჩხუბი არ მოგვიდეს. ტრადიციული კერძი, ჩემი აზრით, უნდა იყოს იმ რეცეპტით, რაც არის იმ კერძში თავარი ინგრედიენტი, ანუ არ უნდა შეიცვალოს, რა ჩემი აზრით ესეთია. ნიორის მზადა გვაქვს, მოკლედ ნიორის მოვაწყოთ სუთმაზებში. ანუ ორი კბილი ნიორის. ძალიან უხდება სხვათა შორის, გემოვნები კარგად ამოყავს. შემდეგ უკვე დავიწყოთ, მოდი, დაგრიგილი ცაკა, შენი ხელი ჩააყარეთ, ძალიან არა ეს. სიკვიო რო იტყვიან ხოლმე, აქ გაუკეთე ზუსტად. ცოტა დაამატე კიდევ. კიდევ მე მწარე მიყვარს. მეგრულია და აიტანს იმ სიცხარეს. საკმარისია. ეხლა მიცოთ ყვითელი ყვავილი. ყვითელი ყვავილი. ყვითელი ყვავილი ცოტა რომ ფერი ძალიან არ შემიცვალოს. კი ბატონო. თქვენი საკმარისია, ხო? ხელში დაწყებს დაამატა. დავამატოთ. ეხლა უკვე მეგრული აჯიკა, რომელიც ჩვენი ადგილზე მომზადებულია. ისე სხვათა შორის გამიგერო ამას შეიძლება მწვანე აჯიკასაც, აი გებჟალიისთვის რისაც შეიძლება, ხო? ესეც კი ბატონო. აჯიკა იყოს როგორც ცხარე ცოტა. დიახ. აი ეს მიცეთ. უკვე გემოვნებით ესე, იმიტომ რომ დაგრიგილი ცოტა გაწევიოთ, ცოტა უკვე ძალიან როარ გაგვიმწარდეს. მარილი. მე მგონი ცოტა. კიდე დავამატოთ, ხო?
ეხლა ეცით რა თქვენი თქვენს აურიეთ მე მანამ კვერცხს გავხსნი. კი ბატონო. და კვერცხის რაღაც გაწყობაზე. დიახ, ზემოთ სერვირებაზე ხა? სერვირებაზე გადავიდეთ უკვე. აი ესე გამოიყურება ჩვენი соуსი, რომელიც დარწმუნებულად ძალიან გემრიელი იქნება. ჩვენი ბიჭები ამას დააგემოვნებენ. არაჩვეულებრივად ხო გამოიყურება ჩემს საოცარი სერვირება ძალიან მომწონს. ძალიან დიდი მადლობა ამიან. მადლობა რომ ესე თქვა გამithვალისწინე ჩემთვისაც მარტივი მოსამზადებელი კერძი რომ მოამზადე და ძალიან მიყვარს თან გამიმართლა ძალიან მიყვარს ესეთი კერძი მოვამზადეთ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. და აუცილებლად ამიანთან ერთად კიდევ ერთხელ შემოგთავაზებთ აფხაზურ უგემრიელეს კერძს დროებით.